გაქცეული ვარ უკვე. ბანკი მეუბნება რომ ბინას გამიყიდის, რომელიც ამიყვან სამი შვილი ცახში. სავაჭრო ცენტრ საბაში ხანძრის შედეგად დაზარალებულები დახმარებას ითხოვენ. მოვაჭრეთა თქმით, დახმარებას მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ელოდებიან. იმ შემთხვევაში კი თუ კომპენსაციას ვერ მიიღებენ, ბანკის პროცენტები გადაუხდელი რჩებათ და ბინის გაყიდვა მოუწევთ. ამ მოთხოვნები დაზარალებულებმა დღეს ფინანსთა სამინისტროსთან აქცია გამართეს. ვითხოვთ ზარალის ანაზღაურებას თავრობის სარეზერვო ფონდიდან, რომ ისევ ფეხზე დავდგეთ, ისევ ვიმოქმედოთ, თქვენი თუ არიან გახდეთ შეფესეები და ჩაულაპრივათ, როგორც შეძლიათ საშემოსავლოები, რაც ეკუთვნოდათ კოდექსით, ისევ ისევ გადაუხადოთ და ბიუჯეტი შევახსოთ. მეორე, ბანკებთან გვიშურათ გონგონ გონივრულ ვადაში მოხდეს გადავადება, გაყინვა, გაყინვით ჩვენი სესხების აი მდგომარეობით 26 თებერვალს რომ დავიწვით, რაც იყო და არა, თითოეულ ბანკს რო სურვილი გაუხდა, პროცენტი დაეკისრა. ხანძრის შედეგად დაზარალებულები ნოდარ ხადურს აქციაზე მისვლას და მათი პრობლემი დაინტერესებას თხოვდნენ. სამინისტროს წარმომადგენლებმა კი განუცხადეს, რომ მინისტრი აქციაზე მისვლას ვერ შეძლებდა, თუმცა ხადურ მაისინის სამინისტროში დაიბარა. მინისტრის გადაწყვეტილება დაზარალებულებმა ჯერ გააპროტესტეს, მაგრამ მოგვიანებით წინადადება მიიღეს და შეხვედრაზე ხადურთან 10 მოვაჭრე შევიდა. მინისტრმა მათ განუცხადა, რომ საგადასახადო კუთხით პრობლემა არ შექმნებათ და ეს მაქსიმუმი არის, რისი გაკეთებათ სამინისტროს კანონით შეუძლია. შეეხება ბანკთან შუამდგომლობას, ხადურის განცხადებით ფინანსთა სამინისტრო ამ კუთხით ვალდებულებას ვერ აიღებს. სამწუხაროდ, საქართველოს ფინანს სამინისტრო ვერ და არ ჩაერევა ბანკების საქმიანობაში. ჩვენ თხოვეთ საქართველოს მთავრობამ, ბანკებს, მე დღეს ვხვდები საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს და გადავცემ თხოვნას, რომ თუ შესაძლებელია საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დააყენოს ეს საკითხი. სხვა ბერკეტები საქართველოს ფინანსთა სამინისტროს არ გააჩნია. ფინანსთა მინისტრთან შეხვედრის პარალელურად სამინისტროსთან სავაჭრო ცენტრ საბას მოიჯარეების აქცია გრძელდებოდა. ხადურის პასუხი დაზარალებულების ნაწილისთვის გასაგები, ნაწილისთვის კი გამახიზიანებელი აღმოჩნდა. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ამჟამად მათ თანხები არ გააჩნიათ ბიუჯეტში, საიმისო რომ ჩვენთვის გამოეყოთ ეს თანხა და დახმარება გაეწიათ, მაგრამ სამართლებრივად მიმართ რომ ჩამოგწეროდნენ თანხები, ალბათ იმის გზები დაგვისახა, როგორ უნდა გავაკეთოთ. არაფერი არ ამისახებები არავისგან. ხალხისთვის არავინ არ ყოფილა, არც არის და არავინ იქნება. 26 თებერვალს სავაჭრო ცენტრ საბაში გაჩენილი ხანძრის შედეგად 127 შეფესე დაიწვა. ზარალმა კი დაზარალებულთა გათვლებით 1.200.000 ლარი შეადგინა. მოვაჭრები კიდევ ერთ პრობლემაზე საუბრობენ. მათი თქმით, სპეციალურმა კომისიამ, რომელშიც შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლები შედიოდნენ, ორი თვის განმავლობაში იმუშავა და ზარალის ოდენობა 1.200.000 ლარით განსაზღვრა. ახლა კი ზარალის დამდგენოქმს ხელს არ აწერენ. ამ საკითხზე განმარტება ნოდარ ხადურმაც გააკეთა. საქართველოს ფინანსთა სამინისტრო ან და შემოსავლების სამსახური ვერ მოაწერს ხელს აქცე, რომელიც გააკეთა კერძო აუდიტორმა, იმიტომ რომ ფუნქციები ჩვენ შორის არის გამიჯნული, ხო? ის არის კერძო აუდიტორი, ის ამაში იღებს ფულს და ეს არის მისი კერძო პასუხისმგებლობა. ფინანს სამინისტრო ვერ დაადასტურებს იმას, რაც კერძო აუდიტორმა დაწერა. ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია. ჩვენ ვიცოდით, რომ რადგან ორი თანამშრომელი ესწრებოდა შემოსავლების სამსახურიდან ჩვენს კომისიას, უნდა გამოსულიყო კომისიის დადგენილება, უნდა შექმნილიყო ოქმი. ჩვენ ესე ვიცოდით, ამას გებულობთ ამითვის შემდეგ, თურმე ამ კომისიას არანაირი მნიშვნელობა არ ქონია. აქციის მონაწილეები ჯერჯერობით არ შეთანხმებულან თუ რა სახით გააგრძელებენ საკუთარი პრობლემის მოგვარებას. მათი ნაწილი აცხადებს, რომ თუ მთავრობა ზარალს არ აუნაზღაურებს და ბანკთან ურთიერთობის მოგვარებაში არ დაეხმარება, ფართომასშტაბიან აქციებს გამართავენ.